გამოჩენილი ქართველი მეცნიერი და საზოგადო მოღვაწე გიორგი ჩიტაია გარდაიცვალა 1996 წელს თბილისში და დასაფლავებულია დუდუბის საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში. მისი საფლავი ამჟამად ჩვენს თვალწინ მდებარეობს, სადაც მის გვერდით დასაფლავებულია ქალბატონი ვერა ბარდაველიძე, ბატონი გიორგი ჩიტაიას მეუღლე და ცნობილი მეცნიერი. როგორც მოგეხსენებათ, თბილისში არსებობს გიორგი ჩიტაიას პატივსაცემად ქუჩა დიდუბე-ჩუღურეთის რაიონში, რომელიც მის ხსოვნას საუკუნოდ ადასტურებს და საზოგადოებას ამცნობს იმას, თუ რაოდენ მნიშვნელოვანი პიროვნება იყო გიორგი ჩიტაია ქართველი ერის ისტორიაში. თუმცა სამწუხაროდ დღეისათვის ქართველი ერის საქართველოში მცხოვრები საზოგადოების უმრავლესობისთვის უცნობია გიორგი ჩიტაიას ვინაობა. და კიდევ ერთხელ დაუბრუნდები იმ ღვაწლს, რომელიც გიორგი ჩიტაიამ ქართველი ერის ისტორიაში შეასრულა თავისი მრავალმხრივი სამეცნიერო და საზოგადო მოღვაწეობით. გიორგი ჩიტაია არის ერთ-ერთი გამოჩენილი და მრავალწახნაგოვანი უნიჭიერესი მეცნიერი, რომელმაც დაუდო საფუძველი ქართულ ეთნოგრაფიულ სკოლას. მან შექმნა საკადრო საფუძველი იმისა, რომ შემდგომ ახალ თაობებში გაზრდილიყვნენ მომავალი გამოჩენილი ეთნოგრაფები. დღეს თბილისის ეთნოგრაფიული მუზეუმი, რომელიც წარმოადგენს ერთ-ერთ ყველაზე თვალსაჩინო ღირსშესანიშნავ ადგილს, ცოტამ თუ იცის, რომ სწორედ გიორგი ჩიტაიას სახელს ატარებს და სწორედ მისი დაარსებულია. სწორედ მას და მის სახელს უკავშირდება ეთნოგრაფიული მუზეუმების სხვადასხვა კერა, რომელიც საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში დღეს არსებობს. ზოგიერთი მათგანი, რა თქმა უნდა, უფრო გვიანდელი ხანით ჩამოყალიბებულია, მაგრამ თვით ინსტიტუცია, როგორც არის ეთნოგრაფიული მუზეუმი და ეთნოგრაფიული სკოლა, როგორც სამუზეუმო სივრცე, სამეცნიერო-კვლევითი სივრცე და დღეს უკვე ტურისტული სივრცეებიც, სწორედ გიორგი ჩიტაიას დამსახურებს.